საქართველოს მოფენოდა წმინდა ვარვარეს მადლი, ჯანმრთელობას უფებდეს ჩვენს ქვეყანაში. მე ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ძვირფასი დღევანდელი ეთერის წარმომადგენლები. ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება წინ. ეკონომიკის ექსპერტი, ანალიტიკოსი, პოლიტიკოსი ბატონი დემურ გიორხელიძე, ეროვნული მოძრაობიდან ჟურნალისტი პროფესორი ბატონი გიგლა გობეჩია, ექიმი გასტროენტეროლოგი, კლინიკა გასტროენტეროლოგიური კლინიკის ესკულაპის დამფუძნებელი და ამავე დროს ტელეკომპანია პეკატივის თანადამფუძნებელი ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი. ჩვენ მეგობრებო, დღეს ჩვენი ეს გადაცემა გამომდინარეობს იქიდან, რომ მე მიცნობენ ჩემი გვერდია დავით ჭაბუკაშვილი. არა, თქვენ ცნობილი სახეები ბრძანდებით. სხვათა შორის ჩვენ 24 ნოემბერს შევიკრიბეთ, აი ჩვენი ბედუკუღმართობის გამო, ამ უმძიმესი მდგომარეობის გამო, რომელიც ჩვენს ქვეყანაში სუფევს კინოსახლში და ძვირფასი სტუმრები იყო იქ, მაგრამ ვინაიდან ქვეყანაში აი დაბლოკილია აი მამულიშვილთა აზრის მოსმენა, ყველამ ბოიკოტი გამოგვიცხადა, მათ შორის საზოგადოებრივმა არხმაც და მე ეს მინდა განსაკუთრებულად ავღნიშნო, მათი პასუხი იყო ის, რომ ჩვენ არ გვეყო რესურსიო. ანუ ოთხ-ოთხი, ხუთ-ხუთი ჟურნალისტები ყავდა, ოპერატორები რუსთაველის გამზირზე და აი ესეთი საზოგადო მოღვაწეები, როდესაც იკრიბებენ და ერის საჭირბოროტო საკითხებზე, უმნიშვნელოვანეს საკითხებზე საუბრობენ, ამ დროს ამბობენ, რომ რესურსი არ გვეყო და რისთვის ფინანსდებიან ასობით მილიონებით ეს ხალხი, აი ეს უნდა ეს არის საგანგაშო საქმე და მაგას ქვია ლავუაზიეს კანონი, ესე კი ბატონო, ხო და ჩვენ ალბათ მოგვიწევს ძალიან დიდი ბრძოლა, რომ ყოველკვირეული გადაცემა მოვიპოვოთ, თუ არის საზოგადოებრივი არხი, უნდა იყოს იქ ყოველკვირეული გადაცემა საზოგადოების ხმა და ამაზე ალბათ უნდა დავიწყოთ ბრძოლა და ალბათ ელექტრონული ხელმოწერების და ყველაფერი, თუ არ ვიბრძოლებთ, არაფერი არ გამოვა. მე ეხლა იმდენად ჭკვიანი და გასწავლული ხალხი და გამოცდილი ხალხი მიზის გვერდით, რომ მე მინდა მათ გადავცე სიტყვა, დიდხანს არ გავაგრძელებ მე ჩემ საუბარს. მე მინდა პირველ რიგში ეხლა ბატონ დემურს ვთხოვო, როგორც ანალიტიკოსი და აი გეოპოლიტიკურად საქართველო მოექცა ცენტრში, ფაქტიურად მსოფლიოს ერთ-ერთი ცენტრალური ის არის უკვე ეს ადგილი ჩვენი და რა მდგომარეობაში ვიმყოფებით ბატონო დემურ, ვიდრე ჩვენ გაერთიანებაზეც ვიმსჯელოთ მერე, რა იდეის გარშემო უნდა გაერთიანდეს ხალხი და როგორ და მანამდე იქნებ თქვენ გვითხრათ რა ელოდება საქართველოს. მოდით სანამ ამაზე უშუალოდ გიპასუხებდეთ, რამ შეგვყარა ჩვენ აქ ამდენი ხანია, ჩვენ არ ყოფილვართ თავიდან ბავშვობიდან მეგობრები, მაგრამ საერთო სატკივარმა მოგვაძებნა ერთმანეთი. აქცენტები რო სწორად დავსვათ, არ არის საუბარი, ისეთ რამეზეა საუბარი, რომლის მსგავსი ბოლო, ვთქვათ, უახლეს ქართულ ისტორიაში არ გაკეთებულა. ჩვენ გვინდა ყველა ქართველს ჩავბეროთ სული, მთელი ქვეყანა დავიაროთ, ყველა გადარჩენილ ქართველს, რომლისთვისაც ძვირფასია ეს ქვეყანა, ძვირფასია ეს ფანტასტიკური კულტურა, წარსული და მომავალი უნდა ამ წიაღში, განვითარებულ წიაღში ნახოს. ჩვენ გვინდა ყველას ჩავბეროთ სული და ერთიანი ქართული ქსელი შევქმნათ ქვეყანაში, რომლის შემდეგაც ჩვენ უკვე ვიტყვით. საქმე იმაშია, რომ დღევანდელობა და უკანასკნელი 32 წელი შეურაცხყოფს ქართველის ღირსებას, ნორმალური ადამიანის ღირსებას. ჩვენ ვართ გამაოგნებელი ხელისუფლებების ხელში, რომლებსაც ელემენტარულად არ უნდათ ქვეყნის წინაშე არსებული ელემენტარული პრობლემების მოგვარება. არ არიან ამ ქვეყნის მესვეურები, უკანასკნელი 32 წელია და მათი ლექსიკა, მათი პოლიტიკური პოზიცია მიანიშნებს აშკარად იმას, რომ ისინი გავლენების. ჯგუფებს წარმოადგენენ, რომლისთვისაც საკუთარი პოლიტიკური მოსაზრებათა სისტემა არ არსებობს, ისინი ჩაიძირნენ პრიმიტიულ ორიენტაციებში, არადა როდესაც ქართული სახელმწიფო გაქვს, შენი ერთადერთი ორიენტირი არის ქართული სახელმწიფო. ეს საოცარი კულტურა, ეს საოცარი გადარჩენილი ხალხი, ნუ რა ვის ეშლება ის, რომ ქართველი წაქცეულია, გასრესილია, არა, ქართველი იმაზე ძლიერია, ვიდრე ძალიან ბევრს ქონდა წარმოდგენილი და ეხლა კიდევ ერთხელ დარწმუნდება, რომ ასეა. ასე რომ ჩვენ აქ შევიკრიბეთ ის ადამიანები, რომლებსაც ერთადერთი სურვილი აქვთ ქართული სახელმწიფო იქნას შენარჩუნებული, ჩვენი საოცარი კულტურა განვითარდეს, ჩვენი საოცარი გონებაგახსნილი ახალგაზრდობა ამ წიაღში აღიზარდოს და ქართველმა ახალგაზრდებმა იცოდნენ, რომ მათი კონკურენტული უპირატესობა მსოფლიოში არიან ის, რომ ისინი ქართული კულტურის წიაღში ჩამოყალიბდებიან, ქართული კულტურის მატარებლები იქნებიან და ეს არის მსოფლიოს ნებისმიერ ადგილზე მათი ყველაზე დიდი უპირატესობა. ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ. ამდენად ჩვენ რა გვინდა? ჩვენ არავითარ პოლიტიკურ პარტიაზე არ ვსაუბრობთ. პარტია არის ინსტრუმენტი, როდესაც მთელ ქვეყანაში ქართველთა ქსელი გაკეთდება და ჩვენ თითოეულ სოფელს და თითოეულ ქალაქს მოვივლით და დასახლებას, ყველგან მოვძებნით ღირსეულ ადამიანებს, საბედნიეროდ ისინი გადარჩენილი არიან. მიუხედავად იმისა, რომ მათ ცოტა გულგატეხილობა აქვთ, იმედი არ აქვთ და ასე შემდეგ, მაგრად იყავით, მე არაერთი წელია მოგმართავთ, რომ მოვა დრო, როდესაც ეს ქვეყანა შეიძლება იყოს დასაცავი. ამ დაცვას არანაირი ვინმეს ნებართვა არ ჭირდება. ეხლა მოდის ის დრო, როდესაც ჩვენ ეს ქვეყანა უნდა დავიცვათ, დავიცვათ ჩვენი პოზიციით, ჩვენი აქტიური, რომ იტყვიან, წარმოჩენით იმისა, რა გვინდა, როდესაც ეს ქართველთა ქსელი შეიკრება, თუ შემდეგ საჭირო იქნება პოლიტიკური ორგანიზაცია, დამერწმუნეთ, რომ საქართველოში ყველაზე საუკეთესო ადამიანებს შევარჩევთ. ეს უკვე ამბობენ, რომ ტექნიკის საქმეა ეგ უკვე როგორ და რანაირად. აი, პირობას გაძლევთ, რომ საუკეთესო ადამიანებს შევარჩევთ, ჩვენ დავრჩებით იმას, როგორცა ვართ, ინტერესთა ჯგუფი, ქართულ ეროვნულ ფუძეზე ყოველგვარი ზედმეტი აღტკინების გარეშე ადამიანები, რომლებიც მზად არიან ამ ქვეყნისთვის, თავი გადადონ და ეხლა არის ის პერიოდი, როდესაც ჩვენმა პოზიციამ უნდა მოახდინოს ქართველთა გაერთიანება, შემდეგ ჩვენ მოვახერხებთ იმას, რომ თუ ახალგაზრდული მოძრაობა იქნება, ახალგაზრდული მოძრაობა გაკეთდება, თუ სადმე პოლიტიკური კლუბი იქნება გაკეთებელი, პოლიტიკური კლუბი გაკეთდება, მოვა დრო და ამ მიზნების გაკეთებასთვის საჭირო იქნება პოლიტიკური ორგანიზაცია, ჩვენ დავინახავთ, რომ ხელისუფლებები იმდენად უუნაროა, რომ არაფრის გაკეთება არ უნდათ და 32 წელი ამ ხელისუფლებებს საქართველოსთვის არაფრის გაკეთება არ უნდათ. ეს არის დემაგოგია, რასაც ისინი აკეთებენ, ეს არის პოლიტიკური შეცდომა, არა და გეოპოლიტიკაზე ლაპარაკი, ქართულ განსაკუთრებულ საშიშ მდგომარეობაზე საუბარი ცალკე თემაა, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. ჩვენ რეალურად ვართ სახელმწიფოებრიობის დაკარგვის წინაშე და ჩვენ ვართ დეზინტეგრაციის წინაშე, ანუ მომდევნო დაშლის შესახებ და ამის ყველა ნიშანი გამოკვეთილია. ამდენად ჩვენი მთავარი ამოცანაა მსმენელმა, მაყურებელმა რომ იცოდეს, ყველა გადარჩენილი ქართველის, რომ იტყვიან, გვერდით დგომა, ჩვენ ყველას ქართული წესის თანახმად მივალთ, ხელს ჩამოვართმევთ, ვეტყვით იმას, რომ მათ გარეშე ეს საქმე არ კეთდება. მე ვარ კაი კაცი, გიგლა კაი კაცი, ყველა კაი კაცები ვართ, მაგრამ ეროვნული საქმე ერთი და ორი კაცის, ჩვენ რამდენიმე კაცი კიდევ რამდენიმე ათეული კაცი, შემიძლია გითხრათ ორი წლის მუშაობამ ყველას არ ჩაუვლია ტყუილა, თავდადებული ხალხი ყველაფრისთვის მზადაა, მაგრამ ჩვენი მიზანია პირველი. ყველა ქართველის მობილიზაცია, ჩვენ შესანიშნავი რესურსი გვაქვს, რომ საუკეთესო ქვეყანა გვქონდეს,. მსოფლიოში არ მოიძებნება ექსპერტები და ქვეყნის შიგნით, მით უმეტეს რომელიც ჩვენ გვასწავლის დასავლეთთან როგორი ურთიერთობა გვქონდა, ჩვენ შესანიშნავი ურთიერთობა გვექნება, როგორ დავალაგოთ სამეზობლო პოლიტიკა, რომელიც ქართული სახელმწიფოსთვის იქნება ყველაზე პრაგმატული, ყველაზე სასარგებლო და ამისთვის ჩვენც სასარგებლონი ვიქნებით, ისე რომ ჩვენი სტრატეგიული ინტერესები არ იქნას სამეზობლო პოლიტიკას, ახლო შორეულ სამეზობლო პოლიტიკას, ასე რომ თუ ვინმეს ექნება სურვილი საუბრისა, ჩვენ ყველასთან ვისაუბრებთ, მაგრამ და ვართ გახსნილები. დიახ, გახსნილები და შემიძლია გითხრათ, რომ ძნელად მოიძებნება დღეს საქართველოში ჯგუფი, რომელსაც ქართულ სახელმწიფოზე უკეთესი წარმოდგენა ჰქონდეს, უკეთესად ხედავდეს. საქმე რაშია, იცით? როდესაც სახლს აგებ, კონსტრუქტორი ჭირდება, მან უნდა დათვალოს ყველაფერი, ააგოს ეს კონსტრუქცია და მერე უკვე საძირკველიც სწორად უნდა სწორად უნდა ეგ არის. და როდესაც დიზაინზე მიდგება საქმე, კაცია და განწყობა, თქვენ შეგიძლიათ ასეთი დიზაინი გაუკეთოთ, ისე სახელმწიფოსთან მიმართებაში შეიძლება იყოს ინსტიტუტების ასეთი დიზაინი, ისეთი დიზაინი, ეს უკვე ძალიან მარტივი საქმეა. ამიტომ ჩვენ მზად ვართ პროფესიული, ძალიან ხისტი და მოურიდებელი საუბრისათვის, რადგან უკან დასახევი არ არის. დემოგრაფიული პრობლემები, მიგრაცია, ეკონომიკური მდგომარეობა, ის დამოუკიდებლობა ბატონო საქართველოს დამოუკიდებლობა ჩვენ გვაქვს 34 წელია დამოუკიდებელი სახელმწიფო და სახელმწიფოებრიობის გრძნობა დავკარგეთ. არ გამოვიმუშავეთ, ჩვენ ეხლა გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ჩვენი ახალგაზრდობაც საშუალო და უფროსი თაობაც იყოს ამ სახელმწიფოს მესვეური, დანარჩენი კი უკვე მომავლის საქმეა. მადლობა. ფაქტიურად დამოუკიდებლობის საკითხი, როგორც დე იურედ, კონსტიტუციურად, ესეც ფაქტიურად აღარ არსებობს, იმიტომ რომ ის სახელმწიფო, რომელმაც გამოაცხადა საქართველოს რესპუბლიკამ, ბატონო დემო, საქართველოს დამოუკიდებლობა აღარ არსებობს და დე ფაქტოდ რომ თავისუფლები არა ვართ და დამოუკიდებლები თავად იცით. ეს არის ახლა თქვენ შეეხეთ ისეთ ღრმა იურიდიულ საკითხებს, რომელიც ჩვენ ჩიხში გვაქცევს, ამიტომ ამ ჩიხიდან გამოსასვლელი ცნობილია, როგორი უნდა იყოს, მაგრამ მთავარი არის ის, ჩვენ ვიწყებთ იმ სვლას, რომელსაც ჰქვია ყველა საღი ქართველის გაერთიანება. მაგაში გეთანხმებით. და დანარჩენს უკვე ჩვენ რომ მივიდეთ შედეგამდე, რეალურ შედეგამდე რომ მივიდეთ, როგორ მივიდეთ რეალურ შედეგამდე. ეხლა მე მინდა ბატონ გიგლას თან გადავიდე, ვიდრე ბატონ ზაქარიასთან გადავალ აი ამაზე თუ სახალხო გაერთიანების მიზნებზე. მე როგორც ჟურნალისტთან მინდა გადავიდე ბატონ გიგლასთან ასეთ შეკითხვით, რომ ეს სამკვირიანი პროტესტი, რაც მიდის რუსთაველზე, ფაქტიურად გადაწყდა პოლიციური რეჟიმით, ხო? პოლიციური ძალით. ამას არ მოყვა არავითარი ახსნა-განმარტებები, საჯარო განხილვები, დისკუსიები, ფართო საზოგადოებაში, ტელევიზიებში, როგორც სამთავრობო მასმედიებიდან, ისე ეგრეთ წოდებული აი ამ ოპოზიციური ტელევიზიებიდან. და აბსოლუტურად ესე იგი მკვდარია საზოგადოებრივი არხი, ისევ საზოგადოებრივ არხზე ვამბობ, რომელსაც ევალება საზოგადოების ბიუჯეტი აქვთ მათ, რომ საზოგადოებას უნდა ემსახურონ და ქართულ ხალხს ევალებათ მათ, რომ მოაწყონ საჯარო დისკუსიები და განხილვები იყოს, მაგრამ ამას არ აკეთებენ. აი თქვენ როგორც ჟურნალისტი, აი თქვენი ხედვით ბატონო გილა, ამას როგორ აფასებთ აი დღევანდელ როლს, ეს სადამდე მიიყვანს ქვეყანას აი ესეთი? დიდი მადლობა ბატონო დავით. თუ ასე მხოლოდ პოლიციური მეთოდებით გაგრძელდება საკითხების გადაწყვეტა, ეს კაი შედეგამდე რა თქმა უნდა არ მოგვიყვანს. შედეგი შეიძლება იყოს კატასტროფული და გამოუსწორებელი, იმიტომ რომ აი ამ ბოლო 20 წლის მანძილზე დაახლოებით, ხო, 20-30 წლის მანძილზე, ბატონმა დემონმა სწორად შენიშნა, 32 წლის მანძილზე მიმდინარეობს თაობათა გამოყვანა სპეციალურ, ასე ვთქვათ, კასრში, მოდით ასე ვთქვათ, პოლიტიკურ კასრში. სოციალური ინჟინერია. სოციალური ინჟინერია და გამოიყვანეს ის თაობა, რომელიც მიზეზს არ კითხულობს და შედეგებს უყურებს და აფასებს ცალსახად. ვინ უნდა შეცვალოს სიტუაცია და როგორ უნდა შეიცვალოს ეს? მოდით ვიქნები ძალიან მკაცრი და ვიტყვი ასე. დღევანდელ ხელისუფლებას PR სამსახურის. არის წარმოდგენილი, ხო? ყველა დიდ სახელმწიფოში თუ მცირე თუ საშუალო სახელმწიფოში პიარი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი საზოგადოებასთან სწორი ურთიერთობის, სწორი და სტრატეგიული კომუნიკაციის და მე ვიტყოდი, რომ დღევანდელ ხელისუფლებას, PR-კომს, სტრატკომს PR-თან ახლოსაც არ გაუვლია. მაპატიეთ გამოთქვა, მაგრამ შეიძლება ითქვას ინტიმური კონტაქტის არ ქონა. არ ჭირდება. არ ჭირდება და იმიტომ. ეხლა მოდით როგორც მედიალოგი და როგორც პრაქტიკოსი ჟურნალისტი ასეთნაირად ვიტყოდი. რა გაუჭირდებოდა საქართველოს მთავრობას, შესაბამის უწყებებს, ინსტიტუციებს გამოეტანა სამსჯელოდ საკითხი. აი, ევროკავშირმა 2030 წლამდე გააუქმა პრაქტიკულად აღმოსავლეთი გაფართოების პერსპექტივა. ხო მართალი ვარ ბატონო თემურ? შეაჩერა ბოლო შემთხვევაში, დიახ. ხო შეიძლებოდა დასმულიყო შეკითხვა და საზოგადოების ფართო ფენები, ფართო ნაწილი ასაკოვანი, საშუალო თუ უასაკო თაობა ჩაერთო ამ განხილვაში, მერე დარტყმის ძალა ის, რასაც დღეს უყურებთ ჩვენ ერთმანეთს რუსთაველზე დაპირისპირებულ ძალებს, ეს არ გვექნებოდა. რა არის ეს ხარის პრინციპით? იმაში რა ქვია, არენაზე გამოშვებული, აი თითქოს იმაში სიბნელეში დამტკბებულ ხარს რო გამოუშვებ არენაზე, ესე დაეტაკო საზოგადოებრივ აზრს. საზოგადოებრივი აზრი ბატონებო არავის სახუმარო არ არის. საზოგადოებრივი აზრი წყვეტს ყველაფერს და საზოგადოებრივი აზრი მშვენივრად შეიძლება მოგვარდეს. შეიძლება არასწორად მიმართო. რა თქმა უნდა, სწორად და მიზანმიმართულად. კი, მიზანმიმართულად. ამიტომ ვთქვათ, იგივე პრეზიდენტის არჩევის საკითხები, იგივე აი ეს აი ქართულ ენასთან დაკავშირებული ცვლილებების საკითხები, დაეთათვირე შენს ხალხს, დალოცვილო, ხო? დაეთათვირე. გავიგეთ, რომ წინა ხელისუფლება, ანუ ნაციონალური მოძრაობა მსგავს არაფერს არ აკეთებდა. რასაც უნდოდა იმას ყიდდა, სხვა შორის სტრატეგიულ ობიექტებს, ქვეყნის სასიცოცხლო მნიშვნელოვან ობიექტებს და რესურსებს ყიდდა ისე, რომ არავის არაფერს არ ეკითხებოდა. ანუ ჩვენ, როგორც ბატონმა თემურმა შენიშნა, 32 წელი გავიარეთ რაში? გავიარეთ შევარდნაძის ხელისუფლების დროს დაუსრულებელ პარტახიზაციაში და პრივატიზაციის პერიოდში. 11 წელმა ასე გავლო, ხო? არ მეშლება. შემდეგმა 9 წელმა გამლო დაუსრულებელ, ასე ვთქვათ, ჯალათობაში და ხო, საშინე წამებაში და ასე შემდეგ და ბოლო 12 წელმა განვლო დაუსრულებელ კოჰაბიტაციაში. საიდან მოდიოდა კოჰაბიტაცია? და გაღატაკებაში, ტოტალურ გაღატაკებაში. და კაციშვილი არ ფიქრობს, ამ დროს პარლამენტარები იზრდიან ხელფასს 100%-ით, პენსიონერებს უმატებენ 20%-ით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ხა 20 ლარი. ხო, რაღაცა პროცენტი და 20%-ის არ არის, ხო? არა, სად არის კაცო 20% არის 20 ლარი, ხო? 20 და 35 ლარი ეხლა ბოლოს გამოასწორეს რაღაც. მოდით ამებს თავი, ეხლა მე ეკონომიური პარამეტრები არ მაინტერესებს ამ შემთხვევაში და მინდა მივმართო ჩემს საზოგადოებას. აი ამ ბოლო 32 წლის მანძილზე ჩვენ უკვე აი ხედავთ ოთხივეს, ვართ შეჭაღარავებული თაობა. 32 წელი უყურეთ იმას, თუ როგორ გვენგრევა სახელმწიფო თვალწინ. არც ერთში მე პირადად მე მაგალითად, ყველა სახელმწიფო, ასე ვთქვათ, რეჟიმის თუ ხელისუფლების ქვაფში რა როგორ იხარშებოდა, ძალიან კარგად ვიცი და ზუსტად ვიცი, რომ არაფერი საქართველოს სასარგებლოდ არ იხარშებოდა. ჩვენი სუვერენიტეტი არის ფორმალური აბსოლუტურად, ესე იგი ვიღაცა დაგვიქნევს იქ თითს, ეს კუბილიუსი იქნება, რა ქვია იმას, შოლცი იქნება, რომელსაც საკუთარ ქვეყანაში ქვეყანა ვერ დაულაგებია, მაკრონი იქნება, რომელსაც ასევე უნდობლობა გამოუცხადეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარ გავაგრძელებ ეხლა იქით. ანუ ლიბერალური ფაშიზმის წარმომადგენლები კარნახობენ პირობებს. დავიღალეთ ბატონებო უკვე. ამიტომ მე მიმაჩნია, მაქვს შეხება საკმაოდ დიდი ხანია, რამდენიმე ათეული წელი სტუდენტ ახალგაზრდობასთან, უბრწყინვალესი ახალგაზრდობა მოდის. კი ბატონო თემური ხა შეიძლება არ დამეთანხმოს, ხო? როგორ არა? იდეურად გამოთაყვან, მაგრამ კატეგორია არის ისეთი ოჯახში გაზრდილი ბავშვები, აი ვენაცვალე რა, რო იტყვიან. საოცარი ვიღაცები მოდიან და საოცრად მეიმედებიან და ისინი პირდაპირ და ძალიან გააზრებულად სვამენ შეკითხვებს. კი ნახავ სანამდე მე ერთმა ჩემმა სტუდენტმა, ეხლა გვარს ვერ ვიტყვი, მაგრამ ერთ-ერთ უნივერსიტეტში პირდაპირ მითხრა. იქ მიტინგებზე რო დგას, თქვენი ბრალია ყველაფერი, ჩემსკენ გამოიშვირა. თითი ჩემსკენ გამოიშორა თითი. ამ დროს ეხლა რო დავუკვირდი, აღმოვჩნდი ილია ჭავჭავაძის სასჯობელაზე დინ პეტრეს ვარიანტში. მე რა შუაში, თურმე შუაში ვართ. მეც, ბატონი დემურიც, ბატონი დავითიც, ბატონი ზაქარიაც რატო გავჭაღარავდით და ჩვენ მშვიდად უყურებთ ქვეყნის პარტახიზაციას და ცალფეხზე მდგომები სადღაც უნდა შევიდეთ. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ჩემზე უკეთესად ჩემმა მეგობრებმა და მით უმეტეს ბატონმა ზაქარიამ, ბატონმა დავითმა და ბატონმა დემურმა ძალიან კარგად იციან და სხვა მეგობრებიც ვყავს ჩვენ აქ, რომლებმაც ძალიან კარგად იციან გეოპოლიტიკური სიტუაცია და ის ტრანსფორმაცია, რაც მსოფლიოში მიმდინარეობს. დამთავრდა ჰეგემონიის პერიოდი და ჩვენ ბავშვებს უნდა ვუთხრათ და ავუხსნათ ეს წესიერად ყველაფერი. სად დგანან, ვისთან დგანან, რატო დგანან და როგორ დგანან. ამიტომ მე მინდა მივმართო ისევ ხელისუფლებას, რომელმაც აი ეს ყველაფერი ვნებათ აღელვა, აი ჭიქაში ქარიშხალი გამოიწვია ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობა. დაელაპარაკე რა შენს ხალხს. გიკრძალავს ვინმე კაცო, ესე რომ დაეტაკები, როგორ აი იმ ფილმში ხარივით რო დაეტაკე, მოზორივით რო დაეტაკეო და მერე ეხლა აგე პასუხი, აი დაახლოებით ისე, ასე არ შეიძლება რა თქმა უნდა. რას ემსახურება ჩვენი აქ შეკრება? არასოდეს პოლიტიკისკენ არ გამიხედავს. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი შემოთავაზება მქონდა აი ამ ბოლო 32 წლის მანძილზე. არც ვაპირებ გახედვას, ოღონდ ჩრდილში ვამყოფა, ჩემი საქმე მაკეთებინია და არავისთან არაფერი არ მინდა, მაგრამ უკვე აღარ შეიძლება ასე. ამიტომ ეს 32 წელი დღევანდლამდე ვინც მოიტანა და ვინც თვითმხელვლილები ვართ ამ ყველაფრის, ისინი უნდა გავერთიანდეთ, საღი, პატრიოტული, ნორმალური ქართველები და უთხრათ საზოგადოებას, რას ვაპირებთ. ანუ ჩვენ დღეს კი არა, უკვე აი ჩვენი საინიციატივო ჯგუფის მთავარი მიზანი არის რა? დიდ გაერთიანებას ჩაუყაროთ საფუძველი და ყველაფერი დალაგდება თავის ადგილზე. ჩვენ ეხლა პოლიტიკური ნიშნით არავის არც დევნას ვიწყებთ, არც მხილებას ვიწყებთ. მხილება შეიძლება გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, იმ შედეგებიდან გამომდინარე. დედაბუდიანა სტრატეგიული ობიექტები, ხო? ბატონო დემურ, როგორც ეკონომისტ პროფესორს მოგმართავთ, ხო გაყიდულია ყველაფერი, ჩვენი არაფერი არ არის და ვიღაცები რაღაცაზე მიგვითითებენ ასე არ შეიძლება. ჩვენ ეს ხალხს უნდა უთხრათ ყველაფერი, ავუხსნათ ყველაფერი, მოვთხოვოთ ვინ და გავარკვიოთ ვინ იყო ამ საქმის ინიციატორი, ვისი დავალებით გაიყიდა ეს ყველაფერი, როგორ მოხდა და მე არ მინდა ეხლა მანდამდე მივალთ. ხო. და ამიტომ აი რისთვის მოგიწოდებთ? ჩვენ დავიწყებთ ღირსეული ქართველების მოძიებას, ყველა იმისი, აი იგივე სამივე ხელისუფლებაში უამრავი ღირსეული ადამიანია. მე არ ვამბობ, რომ ესე გადასაყრელია ყველა და ყველაფერი, რომელთაც თვითგვემის მომენტი აქვთ, რომლებიც გრძნობენ, რომ აი შედეგი დაუდგათ. მაგრამ უბედურება ის არის, რომ 32 წლის წინათ, როცა მე უყურებდი ქვეყნის დაქცევის მცდელობას, იქ იდგა, დავასახელებ ეხლა გვარებს, ბოკერიას და იმისი, რა ქვია, რომან გოცირიძის თაობა. 32 წლის თავზე ისევ ხედავ, რომ ისევ ესენი არიან, კაცო, ისევ ესენი ატრიალებენ ყველაფერს, ისევ ესენი ქმნიან ამინდს, ასე ვთქვათ, და მოდიან და ისევ ქვეყნის სასარგებლოდ ერთ ნაბიჯს არ დგამენ. ასრულებენ იმ შეკვეთას, რაც ვიღაცისგან მოდის. ვინ არიან ეს ვიღაცები? მათი დამფინანსებლები. მოკლედ, როგორც იტყვიან, კმარა ბატონებო უკვე საკმარისია ეს ყველაფერი. ჩვენი გაერთიანების მთავარი მიზანი არის რა? მოვუწოდოთ ღირსეულ ქართველებს, დავჯდეთ, ვისაუბროთ, ვიდიალოგოთ, გავერთიანდეთ და ვთქვათ, როგორ გადავარჩინოთ ჩვენი სახელმწიფო, რომელიც აი ოკეანის, აი შუა ოკეანეში, ასე ვთქვათ, მარჯვნივ და მარცხნივ, წინ და უკან შტორმშია პრაქტიკულად მოყოლილი და გამოსავალს ვეძებთ. მოვძებნოთ ერთად გამოსავალი. ეს არის ჩემი მთავარი საქმე. საზოგადოებამ მოკლედ რომ იცოდეს, ჩვენ უფრო ადრეც ვგეგმავდით ამის დაფუძნებას, ამ გაერთიანების, მაგრამ ძალიან ბევრი სამუშაოა. დავით, ბოდიში ვიხდი, ერთ წუთი მომეცით უფლება, აი საზოგადოება რა ხან ახსენეთ, მე ეტყობა ამომვარდა ეხლა ეს თავიდან. საზოგადოებრივ მაუწყებელს მინდა მივმართო აქედან. აი თქვენ ეხლა იქითა მხარეს რო გადაბრძანდით და გაუხსენით ასე ფართოდ კარაგვი, ჩვენც ვართ ბატონებო გადასახადის გადამხდელები, ჩვენი თაობა, ეს ჭაღარა თაობა ვართ გადასახადის გადამხდელები და ვერ გავიგე, იმათ თუ იცით ჩვენ რატო არ გვიწევთ? ჩვენ მაინცდამაინც უნდა მოვარდეთ მანდ და იმას ვქნათ, რა ქვია, კარები შემოვამტვრიოთ და რაღაცები დავიწყოთ იქ, ხატვები და რაღაცები. არ ვიკადრებთ ამას. მოდი პირდაპირ ვთქვათ, საზოგადოებრივი მაუწყებელი ეს არის ნეოლიბერალური ტყლაპო, რომელიც სახელმწიფოს წინააღმდეგ მუშაობს და მათთან ლაპარაკს აზრი არ აქვს. მათ უნდა აჩვენოთ ძალა. მე შემიძლია ძალიან მშვიდად გითხრათ, რომ როცა ეს ქვეყანა დალაგდება და ეს ქვეყანა აუცილებლად დალაგდება, ვერც ერთი თქვენგანი ვერასდროს ვერ გაეკარებით იმ სფეროს, რომელ სფეროშიც ახლა მუშაობთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ამ ქვეყნის წინააღმდეგი, ამ კულტურის წინააღმდეგი და ქართული ხალხის წინააღმდეგი. მე მინდა ვკითხო საზმაუს გენერალურ დირექტორს ქალბატონს და ჩემი პოზიცია ყოველთვის მაქვს გამოხატული, აი ვთქვათ, და ერთ-ერთ გადაცემაში ბატონი თემური დამიდასტურებს, მე ვკითხე სხვა ტელევიზიაში, მას ვკითხე, ბოლოს როდის იყავით საზმაუში მიწვეული, მეთქი რა? ამაზე ბევრად აღმატებული ექსპერტები ყავთ მიწვეული იქ, მოაზროვნეები ყავთ მიწვეული, ეკონომიკის სპეციალისტები ყავთ მიწვეული, საზოგადო მოღვაწე ყავთ მიწვეული, ჩახედული ამ ქვეყნის ისტორიაში ყავთ მიწვეული, თუ რაშია საქმე? როდის იყავით ბატონო თემური ბოლოს? გაგეშველებით ბატონო. ხუთი წლის წინ უკან მე არც ერთი ტელევიზია არ მაქვს და მაგრამ მერე იდეოლოგიამ შეცვალა. შეცვალა, აი თქვენ სწორად გეთანხმებით იდეოლოგიურ გამოთაყვანებას. კარგით, მოდით ეხლა შევეხოთ. იგივე ბატონი ზაქარია, რომელიც თავისი დარგის ერთ-ერთი უბრწყინვალესი სპეციალისტია და მოაზროვნეა. როდის მიიწვიეთ? რა, არ შეუძლია ტელევიზიით გამოვიდეს ილაპარაკოს. იგივე ბატონი დავითი, რომელიც ეროვნული ხელისუფლების და ეროვნული მოძრაობის პერიოდიდან სუფთად და უმციკლოდ მოდის და თავის დარგში სახვით ხელოვნებაში ერთ-ერთი უბრწყინვალესი სპეციალისტია. მეც რაღაცა სიტყვა მეთქმის მედიალოგიაში და ინფორმაციის მენეჯმენტის საკითხში. როდესმე დაგიძახიათ? რო გაჯეჯილდით იქ და მოჯექით ამ 110 მილიონიან ბიუჯეტზე და თურმე სახსრები არ ყოფნით, ხო სამარცხვინოა ეხლა, კამერა არ გეყოთ, რომ ეს ღონისძიება გააშუქოთ. ხო, 200 კაციანი ღონისძიება გააშუქოთ და საინტერესო ტვინებს მოусმინოთ. არ გაინტერესებთ, ხო? მოვა თქვენი დრო, ესე არ იქნება ყოველთვის რა. ამიტომ ასე არ შეიძლება გაგრძელება. საქართველოში კი არა, მთელ მსოფლიოში ცნობილია. ინფორმაციით შეიძლება აქციო ერი და ჩემზე უკეთესად აქვთ ეს თავის დროზე ნათქვამი, მაგრამ ღორის კოლტა და შეიძლება ერი აწიო ზე სიმაღლეებზე. თქვენ რას აკეთებთ? ვის ემსახურებით? მე არ მაქვს ეს პრეტენზია TV პირველთან და კიდევ სხვა ფორმულებთან და ვიღაც არც გავეკარები მაგათ. მაგრამ თქვენ გევალებათ ისინი თუ იმან კარი შემოგიმტვრიეს და დასვით იქ იმას ტრიბუნასთან და მიუშვით და ვერც მართავთ ამ პროცესს, დაგვიძახეთ რა. თუ არ დაგვიძახებთ, ჩვენც მოვალ, ჩვენც გავაკეთებთ ამას. არ არის ბატონო ბორისე. და თქვენ ხო არ გონიათ რომ აი გულანთებული ხალხი, თუნდაც ჩვენი თაობა, რომელიც ელოდება ამ პასუხს და ამ რაღაცას, არ მოვა და არ დაგვიჭერს ხალხს და ვერ არ დავლეწავთ ჩვენ ჩვენს ქონებას, ჩვენს ხალხის საკუთრებას, მაგრამ მოგიწოდებთ, ცოტა ჭკუაზე მოხვიდეთ რა, იქ ბერძენიშვილის და თინათინ ბერძენიშვილი ხო არ მეშლება უარ სახელი და იმისი ვასიკო მაღლაფერიძე. მე მოგიწოდებთ. ორივენი ძალიან კარგად მიცნობ და იცით ვინც ვართ და რას წარმოადგენთ. დაგვიძახეთ კაცო თქვენი ნებით. მოვალ და გეტყვით რაღაცას, ხო? არა, არ დაგესიზმრებათ ისეთი ფაქტები ვიცი, აი უბრალოდ არ ერთი გადაცემა ბატონო გიგლა არაფერს არ იზამს. ამა ეს უნდა იყოს სისტემატურად. მოგვეცით ჩვენ მეორე მხარეს გადაცემა უნდა ქონდეს საზოგადოებას, რა თქმა უნდა. თუნდაც ერთი საათი რო რაღაცა ფორმირება მიდიოდეს. ნახევარი 20 წუთი ხო, რატო არ უნდა იყოს ერთი საათი? მოგცეთ, ხო? რა გავაშალებთ? ჩვენ რა არ ვიხდით გადასახადებს? თქვენ შეეხეთ ბატონო გიგლა გაერთიანების თემას არა უშავს. მე მინდა ბატონ ზაქარიასთან გადავიდე აი ამ კითხვით ზუსტად. ახლა გაერთიანების საკითხი ყოველთვის იდგა ხოლმე, მაგრამ ვერ ხერხდებოდა ვერასდროს და ძალიან რთულია. როდესაც პირველმა პრეზიდენტმა გაერთიანება შეძლო ხალხისა, მას ჰქონდა იდეა. იდეა სამშობლოს დამოუკიდებლობის. გენიალური იდეა. აი ეხლა მე მაინტერესებს ბატონო ზაქარიას მინდა უთხრა როგორც ერთ-ერთი საინიციატივო ჯგუფის წევრი, რა იდეის გარშემო უნდა გაერთიანდეს, გავაერთიანოთ დღეს ქართველი ხალხი? მოგესალმებით, ჩემო ხასი. მინდა ესე მოგმართოთ, მოგესალმებით მამულიშვილო. მამული დაავიწყდა ქართულ ხალხს და დაავიწყეს. ერთი რამ მინდა იცოდეთ. გავიხსენებთ სიტყვას მერაბ კოსტავასას წარმოთქმულ ფილარმონიაში. მოვატრო ხელის ცეცები დავუწყებთ ერთმანეთს შორის ძირებას. ეს რო დადგა. და ეს დრო დადგა 32 წლის წინ. 32 წლის წინ საქართველოს დამოუკიდებლობა დაასამარეს. ჩვენ ალბათ ეხლა ხვდებით, რომ ჩვენ აქ საზოგადოების გარკვეულ სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლები ვართ. ჩვენ დღეს მოვნახეთ ერთმანეთი ხელის ცეცებით და დღეს გადავწყვიტეთ რაღაცეებზე შევთანხმდეთ, რომ ერთად ვიმუშაოთ სამშობლოს გადარჩენისთვის. და ვისგან უნდა გადავარჩინოთ სამშობლო? აი ეს არის საინტერესო. საინტერესოა ვიცოდეთ ვისგან ვარჩენთ თავს. ეს ხო არ არის მარტო გადავარჩინოთ სამშობლო. რა სჭირს ამ სამშობლოს? სამშობლო 32 წლის წინ ძალადობრივად დაიპყრეს. დაპყრობილია ჩვენი ქვეყანა და ამაზე მოდით ნუ დავიწყებთ დავას. საქართველო დაიპყრეს და სხვა სახელმწიფო შექმნეს საქართველოს ტერიტორიაზე, რომელსაც სახელიც გამოუცვალეს. დაიპყრეს მათ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა და დღეს გვაქვს ქვეყანა საქართველო. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა აღიარეს დასაწყისში გარკვეულმა ქვეყნებმა და გავიდა ცოტა ხანი და მერე სხვა ქვეყნებმა უკვე აღიარეს სულ სხვა ქვეყანა. ჩვენ ცნობილი ვართ გაეროსთვის და ჩვენი პასპორტი იგდებს როგორც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. დამოუკიდებლობის აღდგენაც იმითი მოხდა და რეფერენდუმიც იმ სახელმწიფოს. დავასრულებ თუ შეიძლება და ამ დროს სხვა პასპორტით დავდივართ ჩვენ. ჩვენი პასპორტი დღევანდელი საქართველოსი ყალბია. აი ეს მინდა გამცნოთ. და ვისაც ხელში უჭირავს ეს პასპორტი და ვინც არის აი ამ ყალბი პასპორტის შემქმნელი, ის თავის საქმეს აკეთებს დაპყრობილ ქვეყანაში. რა პრობლემა გაქვთ ხალხო? საქმე ის არის, რომ ჩვენ აი ამ მონობიდან უნდა გამოვიდეთ და მონურ ფსიქოლოგიას უნდა მოვერიოთ და უნდა ქართველებმა გადავწყვიტოთ, რომ ჩვენ საქართველო გვინდა, რომ ჩვენ ჩვენი მამული გვინდა, რომ ჩვენ ვერთიანდებით, იმიტომ რომ სახელმწიფო ჩვენი ქვეყანა და ჩვენი მშობელი ქვეყანა გავანთავისუფლოთ იმ ჭიაყუებისაგან, რომლებიც ქართულ გვარსახელებით გვევლილებიან და საქართველოს მტრობენ. 32 წელიწადი, მე ამას წინათ ერთი გადაცემაში ვთქვი ესეთი რამ. ნეტა რა უზარმაზარი სიმდიდრის პატრონი ყოფილა ეს საქართველო, რომ 32 წელიწადი აი ამ ჭამელებს აძღობს. ძარცველებს. ძარცველებს პირდაპირი მნიშვნელობით, კი, ზუსტად. და კიდე მათთვის სახარბიელოა ისევ. ვერ ამოჭამეს, ვერ არაირად და არადა საქართველოს მოსახლეობას ზავით ვერ გამითავაშიო, ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყნის შვილები. მე მინდა ერთი რამ ვაცნობო ჩვენს მოსახლეობას. საქართველოს წყლის რესურსი დათვლილია. 32 ტომი აკადემიკოსებისა მიეძღვნა შრომების ამას. ზუსტად. 32 ტომი. 20 წავიკითხე და მერე თავი ამტკივე. ცხონებულმა პაატა გიორგაძემ წამაკითხა. კი ბატონო. ბრწყინვალესი ვერ ამან. ხუთ მაგ ბუნებრივ ფილში გატარებული უმაღლესი ხარისხის წყალი გვაქვს ჩვენ. მსოფლიოს 2/3 მწყურვალია. წყალი არა აქვთ. და ჩვენ ისე გაგვათამამა ჩვენმა ბუნებამ, რომ ჩვენ მანქანებს და ჭუჭყიან ტრუსიკებს ვეცხავთ სასმელ წყალში. ეს რომ მსოფლიოს 2/3-მა დაინახოს მართლა თოფს გვესვია. ჩვენ ამას ვფლანგავთ და მერე რა ვშვებით? ვჩუქნით ვიღაცეებს გასამდიდრებლად. გაზიანი წყლები ამოდის პირდაპირ. ჩუქნით ვიღაცეებს გასამდიდრებლად. და ერთი რამ მინდა იცოდეთ. მსოფლიო წყლის ბაზარზე საქართველომ ფეხი ვერაფრით ვერ შეადგა, ამას შეალია მთელი თავისი ცხოვრება პაატა გიორგაძემ და მისმა ჯგუფმა. კი ბატონო. ვერ შეადგეს და თუ იცით ვინ ბლოკავდა ამას? საფრანგეთი და იტალია, იმიტომ რომ მსოფლიოს სასმელი წყლის მონოპოლისტები არიან. აი ის ევროპა. ზუსტად ის ევროპა, დიახ. მე მინდა ჩემო ძვირფასო ხალხო, კარგად დაფიქრდეთ. თქვენ გინდათ სამშობლო თუ არა? თუ მოსახლეობა იტყვის, რომ არ უნდა მას სამშობლო გაცო, რა ძალა გვადგია ჩვენ? რა თქმა უნდა. ამ გეგმით წავალთ ჩვენ ეს პატარა შევძლებთ რაღაცა ჩვენი მამაპაპეული ნაკვეთები მოვიზომოთ და ვიქნები დარდში და ვიცხოვრებ ჩემთვის კაცო. ხო არ შეიძლება ძალით მოახვიო და ძალით გაათხოვო ადამიანი კაცო. არ უნდა და არ უყვარს. აი ეს არის ჩემო ძვირფასებო. დღეს ყველაზე საინტერესო და საპასუხისმგებლო მომენტი გიდგებათ თქვენ. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ვის მხარეს ხართ. საქართველოს მხარეს თუ ხართ, ხართ ჩვენთან. თუ თქვენ ევროპის მხარეს ხართ მხოლოდ და იქედან ხედავთ საქართველოს, მე ევროპიდან საქართველოს ვერ ხედავ. თქვენ თუ რუსეთის მხარეს ხართ და რუსეთიდან ხედავთ საქართველოს, მე რუსეთიდან საქართველოს ვერ ხედავ. ჩემი ახალგაზრდობა შევალიე ბრძოლას. ბრძოლას. ვერავინ ვერ დამწამებს მე არ ვერც რუსეთუმეობას და მით უმეტეს ვერც ევროპელობას. არც ერთი ევროპული ქვეყანა არ მაქვს ნანახი რო იცოდე და ფეხი არ გამიდგია 32 წელიწადს საქართველოდან. საზღვრის კვეთა არა. მეც ესე ვარ. ეს ჩემი პირადი პრინციპია და არ წავალ აქედან, იმიტომ რომ ჩემი სახლი დაულაგებელი რო არის, სხვის დალაგებული სახლი გულს მიხეთქავს მე და არ მინდა იმის ნახვა. ამიტომ უნდა გადაწყვიტოთ. სად ხართ? რისთვის დგახართ? დგახართ თუ ზიხართ? ზიხართ თუ წევხართ? თქვენი პოზიცია თქვენ უნდა გამოხატოთ. სად იდგებით? ჩვენ არავის ძალით ქეჩოში ხელს მოკიდებთ არ ვეპატიჟებით. მაგრამ ერთი რამ იცოდეთ. დღეს განცხადება კეთდება, ეს არ არის გადაცემა. დღეს ჩვენ განცხადებისთვის გავჭექით რა. დიახ. და ოთხმა ადამიანმა ხელი ჩამოვართვით ერთმანეთს. შეიძლება? კი ბატონო. ჩამოვართვით ყველამ ერთმანეთს ხელი, ჩვენ ერთმანეთს არ ვუღალატებთ საქართველოს სიყვარულში. თქვენ თუ გინდათ დგომა ჩვენთან, ჩვენ მზად ვართ, ჩაგიხუტოთ გულში და ორივე ხელი ჩამოგართვეთ. აი ესაა მთავარი და როგორ უნდა გაკეთდეს და რანაირად უნდა გაკეთდეს, თქვენთან ერთად ვისაუბრებთ. ჩემ აზრს გეტყვით. საქართველოს თავზე დახეული კონსტიტუცია უნდა აღდგეს და გაუქმდეს ეს კონსტიტუცია და იმ კონსტიტუციით უნდა მოხდეს რიგგარეშე არჩევნების ჩატარება. ლეგიტიმური. დღეს რომ იძახით რომ ახალი არჩევნები დანიშნეთო და თუ იგივე კანონით უნდა აწარმოოთ, ისევ წააგებთ, ხო? აბა რა მნიშვნელობა? ისევ წააგებთ, რა ჩვენი კაცო ეგეთი მარტივები ხართ? ზუსტად. ის გათვლილია სააკაშვილის დროს არის ის კანონი, საარჩევნო კანონი შექმნილი, რომ სახელისუფლებო რესურსს აქვს უზარმაზარი გადამწყვეტი ძალა. მაინც წააგებთ. უნდა დავჯდეთ, ჩვენ უნდა შევიმუშაოთ საარჩევნო კანონი და უნდა შევთავაზოთ. აი ზუსტად რა მინდა გკითხოთ და ვაიძულოთ, რომ ჩვენი საქართველოს მოსახლეობის შექმნილი საარჩევნო კანონი მიიღონ და ისე ჩაატარონ. ზურა, ფართო საზოგადოებასთან რა თქმა უნდა, ურთიერთობით, თუნდაც ისლანდიის კონსტიტუციის მოდელით. არც ზაქარია როჭიკაშვილის დამთავრდა, არც გიგლა გოგიჩიძე, არც ბატონ დემურ გეორგხელიძის საქმეა და არც დავით ჭაბუკაშვილის საქმე. ფართო საზოგადოება. რაღაც სხვას აპირებთ და მერე გეტყვით ერთ მნიშვნელოვან შეკითხვას როგორც თქვენ საკუთარ ზუსტად საქმეს, ეს არ არის პარტია, ეს არ არის ხელისუფლებისთვის ბრძოლა, ეს არის ბრძოლა საქართველოს გადარჩენისთვის და საქართველოს გადარჩენისთვის საქართველო იხმობს საქართველოს შვილებს. და თუ ხართ საქართველოს შვილები, დადგით ჩვენს გვერდ. და არც ვენეციის კომისიას უნდა უთანხმოთ ეს ყველაფერი. რა, არ ამოიღო. აი, რაც ეხლა ბატონმა ზაქარიამ თქვა, მოდი მარტივად ჩამოვაყალიბოთ, იმიტომ პოზიცია უნდა იყოს ცნობილი. ჩვენთვის ყველა ქართველი ძვირფასია და ჩვენ უნდა გვქონდეს საერთო რა. ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფო არის ხელუხლებელი. რა თქმა უნდა. თუ ვინმეს არ უნდა ქართული სახელმწიფო, ის ამ ქვეყნის მტერია და ჩვენ მას მოვეპყრობით, რომ ცალსახად. მეორე, ქართული ფანტასტიკური კულტურა, რომელიც ტოლს არ უდებს მსოფლიოს არც ერთ კულტურებს. არის თუ არა ჩვენთვის ხელუხლებელი და მისი განვითარება არის თუ არა ჩვენი მიზანი. მესამე, ქართული ენა ჩვენი აუცილებლად. ეხლა გამოვიდა კანონი თურმე საჯარო სამსახურში სულაც არ ყოფილა სავალდებულო კანონი. დიახ. სარწმუნოება. მეოთხე, ამ სამს არა აქვს აზრი თუ მისი მატარებელი ხალხი არ გვინდა ჩვენ, ხო? და ქართველ ხალხს მეორე ხარისხოვანს უყურებთ. და მეხუთე, როგორ უნდა განვითარდეს ეს ქვეყანა, რომ ეს მისი ფანტასტიკური კულტურა ვითარდებოდეს, მისი ხალხის ინტელექტუალური დონე მაღლა იწევდეს, ქართველი ახალგაზრდების ფანტასტიკური გონება-გახსნილობა თავის გზას პოულობდეს მეცნიერებაში, შემოქმედებაში, ტექნიკაში და ასე შემდეგ. ჩვენ ყველა ძვირფას ადამიანს ამნაირ მივესალმებით. ეს არის ჩვენი საერთო. თქვენ ცოტა ცუდი ხასიათი გაქვთ, მე ცოტა ცუდი ხასიათი ვარ, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ გვაქვს საერთო, ჩვენ მოვძებნით საერთო ენას და ის შემართება, რაც რომლის გარეშეც, ხაზს უსვამ, თუ ქართველი კაცი ამ ქვეყანას თავის ქვეყნად და თავის სახელმწიფოდ არ მოიაზრებს, ვერავითარი ძალა მას ვერ შეანარჩუნებს. ამიტომ მოდი ამ მარტივ ფუნდამენტალურ პრინციპებზე ვისაუბროთ, რა პოზიციიდან ვსაუბრობთ ჩვენ გითხარით, ჩვენ ყველასთან მივალთ, ყველას დაველაპარაკებით და მე შემიძლია ძალიან დიდი იმედით კი არა, მიზნით გითხრათ, რომ ქართველთა დიდი შემართებული გაერთიანება აუცილებლად შედგება. დანარჩენს ჩვენ ერთად გადავწყვეტ, როგორ გავაგრძელოთ ეს ყველაფერი. ბატონო თემურ, მე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კონსტიტუციურ-სამართლებრივი კითხვა დავსვა. საერთოდ, როდესაც ჩვენ პირველი ეროვნული ხელისუფლება დამოუკიდებლობის ვიბრძოლით და ქვეყანას ვქმნიდით დამოუკიდებელ ქვეყანას, გენერალური ხაზი იყო ქვეყნის სუვერენიტეტი. მას შემდეგ, როდესაც მერე უკვე შევარდნაძე სააკაშვილი მოვიდა, მან პლებისციტის სახით დააყენა ესეთი საკითხი, რომ თანახმა ხართ თუ არა ქვეყანა გაწევრიანდეს ნატოში, ხო? ატლანტიკურ სამხედრო ალიანსში. პირადად მე მიმაჩნია, რომ განსაზღვრა ხაზისა ეს არის ძალიან არასწორი. გამორთეთ ერთი წუთი თუ შეიძლება. მარიამ. აი ახლა რაც თქვენ თქვით. არა, მინდა ბოლომდე ჩავიდე ამ იმაში და ისე დავსვა, რომ სწორი კითხვა დავსვა. ხო და ესე იგი, თუ კი განმისაზღვრა მე გზას, რომ შენ სულ პირდაპირ უნდა იარო. ესე იგი, ჯერ ერთი დიპლომატს მე ამითი ვუბორკავ მის რაღაცა პროფესიონალ გამოვლინებებს, ხო? ეს მოქმედება მოხდა იმითი, რომ ჩაწერეს კონსტიტუციაში. ეხლა უყურეთ, თუ ჩვენ აღვადგენთ ხუთკუნჯულა იყო, იმას უნდა არჩევანი, ერთი წუთი, აი ძალიან მნიშვნელოვან კითხვას ვსვამ. ხელისუფლებამაც მინდა გაიგოს. ეხლა ვერავინ ვერ გააუქმებს ამას, რომ ნატოდან აი ეს ჩანაწერი კონსტიტუციიდან ამოიღონ. მაგრამ თუ ჩვენ აღვადგენთ 91 წელს მოქმედ კონსტიტუციას, ლეგიტიმურ კონსტიტუციას, თავისთავად ხო ამოდის ეს? მოდით ასე ვთქვათ, პირდაპირ 2018 წლის საკონსტიტუციო ცვლილებები იყო აბსოლუტურად ანტისახელმწიფოებრივი. რა გაშინა? მისი თავს მოხვეული. დიახ, ეს იყო კონიუნქტურული გადაწყვეტილება, რომელიც წმინდა კონსტიტუციონალი სპეციალისტების თვალთახედვითაც დაშვებული არ უნდა ყოფილიყო. საქმე ის არის, რომ როდესაც 90-იან წლებში პირველმა ხელისუფლებამ აღადგინა დამხობილი ხელისუფლების კონსტიტუცია, აქ რა იყო, იცით? აქ იყო აღდგენა იმისა, რომ სამართლებრივი ბმა. სამართლებრივი ბმა იყო, როდესაც მე ვიყავი პარლამენტის წევრი, როცა ხმა მივეცით იმას, რომ 91 წელს მოხდა სამხედრო გადატრიალება და ხელისუფლება დაემხო. ამიტომ იურიდიული დოკუმენტი არსებობს. თუ კი დაემხო, და აქ ორი აზრი არ არსებობს, ხელისუფლება ძალადობრივად იქნა დამხობილი, მაშინ ჩვენ წმინდა იურიდიული თვალსაზრისით, მემკვიდრეობითობის აღდგენის თვალსაზრისით აუცილებლად მივალთ იქამდე, რომ სადაც შეწყდა სამართლებრივი სახელმწიფოებრივი იქიდან დაიწყოს. იქედან აღდგეს ყველაფერი. ამიტომ უფრო მეტსაც გეტყვით. მე არ მინდა ეხლა ამაში ჩაუღრმავდე, ერთხელ ვახსენე, ჩვენ გვაქვს ძალიან ძლიერი მექანიზმი წმინდა პოლიტიკური თვალსაზრისით, რაც ეს 32 წელი ვიგინდარობა, დანაშაული იქნა ჩადენილი ქვეყნის წინაშე, ელემენტარულად იქნას განულებული იმ მემკვიდრეობითობის აღდგენის საშუალებას მით უმეტეს გვაძლევს 92 წლის 13 მარტის დადგენილება უზენაეს. ესე იგი, მე მინდა უთხრა ამ ადამიანებს, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან, იმ ხალხს, რომელიც წინა ხელისუფლებაში იყვნენ, ჩემ თვალწინ ყალიბდებოდა ეს ხელისუფლება, მეც მათთან ერთად ერთ ჯგუფში მოვიაზრებოდი პარლამენტში, მაგრამ როცა ვხედავდი ამას, ჩემი აღზრდა და ჩემი წარსული იმის უფლებას არ მაძლევდა, რომ მე ჩემი ქვეყნის წინაშე ეს ნაბიჯები გადამედგა. ამიტომ ყველაფერი არის გზად. საით უნდა წავიდეს საქართველო? საქართველო ვერ იქნება ავტარკიული ქვეყანა, ჩვენ ძალიან გახსნილი ქვეყანა ვიქნებით. ჩვენ საუკეთესო ურთიერთობა გვექნება დასავლეთთან, საუკეთესო ურთიერთობას და სამეზობლო პრაგმატულ პოლიტიკას. დიახ, საქმე იმაშია, რომ სამხრეთ კავკასია მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრშია, შენ გაქვს დამოუკიდებელი სახელმწიფო და ხურავდე ამ სახელმწიფოს და სადღაც პერიფერიაზე, რომელსაც დიდი მომავალი არ აქვს, გარბოდე, ან წმინდა წყლის მარიონეტი ხარ, ან უბრალოდ სხვის ფულზე მოსყიდული. მეორე ეს არის უფრო უფრო და მესამე არის ის, რომ მოგცემთ თუ არა ჩვენ ამის ბოლომდე განადგურების ნებას. პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ ამის ნებას არ მოგცემთ. ვერაფერს ვერ იგებთ, ხას უზამ. რამდენი ადამიანი უნდა მოკლათ ქუჩაში? აი კიდევ ვუბნებით. ჩვენ რა კი მოვედით აქამდე და ვაცხადებთ ამათ, ჩვენს ბლოკნოტებში ხელი მოწერილი გვაქვს ყველაფერზე. გამიგებთ არა? ამიტომ ჩვენ ერთს მოკლავთ, ორს მოკლავთ, ათ მოკლავთ, არაფერი არ შეიცვლება ამითი. ეს ქვეყანა გადარჩება, ეს არის ფანტასტიკური ქვეყანა, ეს არის საოცარი ხალხის ქვეყანა, საოცარი კულტურის ქვეყანა. მას აქვს ყველა რესურსი, რომ ძალიან ღონიერი ქვეყანა იყოს. ჩვენ შეიძლება ვიყოთ ერთ-ერთი სანიმუშო თუ როგორი უნდა იყოს პოლიტიკა დასავლეთთან, როგორი უნდა იყოს სამეზობლო პოლიტიკა და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ სხვა რესურსი გარდა ჩვენი გონიერებისა არა გვაქვს, იმიტომ რომ ამ გეოპოლიტიკურ დაპირისპირებაში საკმარისია რომელიმე მიმართულებით ჩვენ შეცდომა დავუშვათ და როგორც 21 წელს დიდი გეოპოლიტიკური შეცდომის გამო გაგვანადგურეს სახელმწიფო, წაგვართეს დიდი გეოპოლიტიკური შეცდომის გამო, ჩვენ იგივე შეცდომის წინაშე ზუსტად იგივე დაპირისპირების გამო ვართ ეხლა და ჩვენ ამას თუ დავუშვებთ, მაშინ კიდე გეუბნებით ჩვენ ღირსი არ ვყოფილვართ ჩვენი სახელმწიფოზე. ძალიან კარგი, ბატონ დავით, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გადაცემა არ არის, ეს არის წარდგინება იმ საინიციატივო ჯგუფის, რომელიც ჩვენ დავსხედით და რაღაცა გვინდა რომ ამას საფუძველი შევუქმნათ და შევასწავლოთ. აქ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ დრო ბევრი არა გვაქვს, ძალიან სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ, ძალიან სწრაფად უნდა მოხდეს იმ ადამიანების მოძებნა, ვინც ვისაც ქართულად უძგერს გული და ვისაც სამშობლო უყვარს ეს ადამიანები და ძალიან რთული მოსაძებნი ეს ხალხი არ იქნებიან, მე ისე ვფიქრობ. სავსეა კაცო, ასეთ. სავსე ასეთ. ძალიან სერიოზული. ჩრდილში არიან სამწუხაროდ. თავი ბატონ დემუს სიტყვას ჩვენ ჩვენი ძალა უნდა დავანახოთ, რომ თანამედროვე დროში რთული არ ესე ადვილად წასაქცევი ხალხი არა ვარ. მე როდესაც ვიფიქრე და გადავწყვიტე, რომ აი ამ ესეთი რაღაც გაგვეკეთებინა და დავთანხმდი ამას, მე გულში იცით რა გავიფიქრე? კიდევ ერთხელ ვცდი და ეს არის ბოლო ბრძოლა ჩვენი თაობის. ჩვენ თაობას მეტი საშუალება აღარ მიეცემა დიდ ბრძოლებში ჩართვის. ჩვენ მართლა ასაკი გვაქვს, გიგლას თითქმის არ იყოს, უზარმაზარი გამოცდილება, ჩემს თვალწინ გაიარა მთელმა ეროვნულმა მოძრაობამ და ეროვნულ მოძრაობაში მე იქ სათავეებთან ვიტექი როგორც სტუდენტი, მაშინ 15 სტუდენტ სამეცნიერო ინსტიტუტის, თქვენი 9 ապრილის საგაფცო კომიტეტის 12 კაციანი ჯგუფის ერთ-ერთი წევრი ვიყავი მე სხვათა შორის და სამეცნიერო ინსტიტუტიდან დაიწყო 9 ապრილის აქციები და ეს არავისთვის დასამალი არა. მე მინდა რომ ეს ბრძოლა, რომელიც 32 წელიწადი ჩემს ტერიტორიაზე, სადაც მე მივდივარ, მე სულ ბრძოლაში ვარ. ეს ბრძოლა შეიძლება სხვებისთვის წუხილავია, მაგრამ ნებისმიერ ადამიანებთან საუბრის დროს თუ რა, მე ამას ვახორციელებ და მე მიღირს, რომ საქართველოსთვის ბოლო ბრძოლაში ჩავეყარ. მე მინდა, აი მეც ვისარგებლებ ამ გადაცემით და მინდა ვიმართო დასავლეთითა და აღმოსავლეთით, სულ ყველგან მინდა ვიმართო ყველა მამულიშვილს. აქ არ არის აუცილებელი ვინ რომელ იმას ეკუთვნოდა, სამშობლო გიყვარს? სამშობლოს დაცვა და გადარჩენა გინდა? ყველა უნდა გავერთიანდეთ და ყველას რომ ეგონა მოკვდა ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა, არ მოკვდა რა, მართლა ფერფლიდან აღდგება და ჩვენ ვგეგმავთ, ვმუშაობთ ჯერჯერობით, მუშაობთ, რომ ხალხი მოვიკრიბოთ, ეს საუკეთესო ხალხი, რომელიც აი ამ 32 წლის მანძილზე ამ პოლიტიკურმა თაღლითებმა, აი კარუსელს რო ატრიალებენ ერთი და იგივე ხალხი როდის სულ პარლამენტში, დაბლოკეს ყველა ტელევიზიაში, უნიჭიერესი მეცნიერები ყავს, უნიჭიერესი ანალიტიკოსები, ყველა უნდა მოვიწვიოთ, ყველაზე ვმუშაობთ და 31 მარტს ვაპირებთ ჩვენ წინა შეკრებაზე. ჩამოვყალიბდით, გადაწყვეტილი არაფერი არ არის, მაგრამ ვფიქრობთ ასე 99% საქართველოს რეფერენდუმის დღეს, ჩატარებულ რეფერენდუმის დღეს უნდა დიდი დაფუძნება უნდა მოვახდინოთ ამ საერთო სახალხო ქართველი ერის გაერთიანებისა, რაზეც, რის დაქსაქვსაზეც მტერი დღედაღამ მუშაობს და ძალიან უმძიმესი დაპირისპირება დიდ მასებს შორის, რაც ძალიან კატასტროფულ შედეგებს მოიტანს ბატონო დემურ, თქვენ როგორ ფიქრობთ და ამიტომ აი ამას უნდა დაუპირისპიროთ. მოდით ოდნავ დავაზუსტებ, მე აქ არ არის საუბარი რაღაც იურიდიულ დოკუმენტზე. კაცებს და საღ და ეროვნულ ქალბატონებს დოკუმენტები არ ჭირდება. ისევე როგორც შეფიცულები იურიდიულად გაფორმებულნი არ იყვნენ, ხო სწორია? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ საუბარია ქართველი ადამიანების გაერთიანებაზე. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ მაგალითი, რომ ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს დაველაპარაკოთ. მე ჩამოვაყალიბე მთავარი პრინციპები. ეს გვაქვს საერთო? მაშინ ჩვენ ერთნი ვართ. ეხლა ჩვენ ყველგან დავივლით ამას, ამას არ ჭირდება მიტინგები, როცა საჭირო იქნება დემონსტრირება ძალისა, ჩვენ ამას გავაკეთებთ. ძალიან კარგი ფორმაა, მთელი ქვეყანა დაინახავს ამას, მაგრამ არანაირი ჯერჯერობით ემოციური არ უნდა, დღე-დაღამ მუშაობა უნდა, ჩვენ ყველგან მოვალთ, სადაც კი სურვილი იქნება, სადაც კი თქვენ გექნებათ, ჩვენ დაგვასწრებთ მოსვლას და თქვენი სურვილი იქნება, მოვიდეთ, ჩვენ ცხადია მოვალთ. ჩვენ გვექნება, როცა შევთანხმდებით იმ დღეზე, ეს იქნება არა იურიდიული გაფორმება რამისი, არამედ ჩვენი ტრადიციული ღირსეული, ზნეობრივ, მორალური შეთანხმება იმაზე, რომ ჩვენ მზად ვართ ამ ქვეყანას თავისი მომავალი არ დაეკარგოს, მომავალი კი არ იქნება თუ მისი მომავალი ფუძიდან არ მოდის, თუ შენ გადაგახტუნე სხვა საწყისებზე და უკვე ეს სხვა სცენარია. ეხლა ჩვენ ამის მცდელობას ვხედავთ, რომ ჩვენ სხვა კულტურულ, რომ იტყვენ, ფუძეზე გადაგვიყვანონ და რა იქნება დიდი მიზან, ვთქვათ, მისნობა არ უნდა ამას, ეს იქნება სხვა რამ, ვიდრე ქართულია, ჩვენ კი ძალიან მოგვწონს ეს ყველაფერი, თითოეულ ჩვენგანს ძვირად უღირს ეს ქვეყანა. ძვირად გვიღირს ჩვენი წინაპრების ხსოვნა. სხვა ქვეყანა არა გვაქვს. სხვა ქვეყანა არა გვაქვს. არა და რაც გვაქვს არის ფანტასტიკური თვითონ ქვეყანა. მოვლა და ამას თუ შენ თვითონ არ მოვლი,. და ვიღაცის მოიმედე იქნები, რომ მოვა და მოვლის, მაშინ ჩვენ განწირული ვართ, ჩვენ არა ვართ განწირული. მიუხედავად საშინელი ათწლეულებისა, ქართველი კაცი გადარჩენილია. უმრავლესობა გადარჩენილია. საქართველოს მომავალი ამ უმრავლესობაში საღ ქართველშია, საღ წარმოდგენებშია და ღმერთი იყოს ჩვენთან ამ საქმეში. მადლობა ყველას. და საღად მოაზროვნე ახალგაზრდებში. რა თქმა უნდა, ახალგაზრდებები ფანტასტიკურია, ფანტასტიკური ახალგაზრდობა გვყავს. მე როცა ხისტად ლაპარაკობ ახალგაზრდებზე, გული მტკივა, რომ ისინი მოატყუეს რაღაც ნაწილი, ამიტომ მე არაფერს მოვერიდები, რომ თქვენ ამ შეცდომიდან გამოხვიდეთ, ამიტომ ზუსტად. ჩვენი ქართველი ახალგაზრდობა არის ფანტასტიკურად მაგარი ახალგაზრდობა და მათ ეკუთვნით ის, რომ როდესაც მათი დრო მოვა, ეს ქვეყანა დაუზიანებლად ჩავაბაროთ მათ და დანარჩენს უკვე თვითონ მიხედავენ. ამიტომ მე მინდა მივმართო ბატონ დავით, ხო მაძლევთ ამის საშუალებას და უფლებას, მივმართო განსაკუთრებით ახალგაზრდობას. მე მაქვს ძალიან აქტიური შეხება ახალგაზრდობასთან. თითქმის 40 წელია. და უყურებ თაობას, რომელიც ეხლა ხელისუფლებაშია, დაახლოებით ეს ის თაობაა, როცა მე პირველად თეატრალურ ინსტიტუტში, ასე ვთქვათ, ლექტორის ამპლუაში შევაბიჯე და შევედი. თან პრაქტიკაში ვიყავ. ეხლა მით უმეტეს ბოლო აი ეს წლები, აი ეს 32 წელი მაგალითად რო ავიღოთ, მოდის ფანტასტიკური ახალგაზრდობა. მართალია ეს არ არის დიდი პროცენტული რაოდენობით ვთქვათ, მაგრამ ის რაც არის და ეხლა აგერ ეკონომიკის დოქტორი დამეთანხმება პარეტოს პრინციპით რა 20, 80, 20%-იანი სისტემაზე ზემოქმედება გაძლევს 80%-იან შედეგს. აი ეს 20% ნაღდი და გულიანი ქართველი სტუდენტი, ქართველი ახალგაზრდობა, რომელიც არის ოჯახებში გაზრდილი ქართულ ტრადიციებზე, ქართულ მენტალიტეტზე თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბებული აქვთ ეს ყველაფერი და საღად უყურებენ პროცესებს, ესენი სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ამ მთლიანობაში ამ 20%-ზე დაყრდნობით 80%-იან შედეგზე გავიდეთ. ანუ ჩვენ რა გვაქვს ჩაფიქრებული აი ამ საინიციატივო ჯგუფს დიდი გაერთიანებისას აქ აუცილებლად ამ ბმაში, ამ ჯაჭვში არა სუსტ რგოლად, არამედ ძალიან მყარ, ძალიან ძარღვიან რგოლად უნდა შემოვიდეს ქართველი სტუდენტობა, ქართველი ახალგაზრდობა და ისინი უნდა დადგნენ აი ამ ძველ გაზრდებთან ერთად, ოღონდ ძველ გაზრდებმა ბატონო თემურ ჩემი აი პირდაპირი თხოვნაც და მოთხოვნაც არის ეს. მიმართონ მათ მხოლოდ ისეთებმა, რომელთაც ბავშვებთან, ახალგაზრდა თაობასთან ურთიერთობის და საუბრის უფლება გააჩნიათ. ამ 32 წლის მანძილზე პოლიტიკოსები, პოლიტიკანები და სხვები, რომელთაც ჩვენს თაობასთან თავისთავად არა აქვთ ურთიერთობა, ჩვენ ვიცით ისინი მოხარშულები ვინ არიან, ხო? ეხლა რო დავასახელო, მაგალითად, აი აკია ბარბაკაძეს ვიტყოდი, ხო, რომელიც ტყვიას ესროლდა ეროვნულ ხელისუფლებას, გიგა ბოკირია და სხვები და ესენი ისევ ტივტივებენ, ისევ მიდიან ახალგაზრდებთან. არ შეიძლება ამის გაკეთება, გითხარით და ერთ რამეში გეთანხმებით. ეს 32 წელი, რაც დავაყენეთ ჩვენ და რა სიტუაციის წინაშე შვილებო დაგაყენეთ, არის ჩვენი თაობის ბრალი. იქ დასაღვრელი უნდა დაღვრილიყო ეტყობა, იქ რაღაცა უნდა მომხდარიყო, მაგრამ მოვედით ამ რეალობამდე, არა ბატონო ზაქარია, მოვედით ამ რეალობამდე, ამიტომ ჩვენ ამ ჯაჭვს აი ესე გადავასხმით ერთმანეთს და გეტყვით, ვიქნებით გულწრფელები, გულღია და ვეტყვით, აი ეს მოცემულობა გვაქვს, რა ვქნათ, ფუნდამენტი გასაძლიერებელია თქვენთან ერთად, ასაშენებელია თქვენთან ერთად და მერე შიდა კონსტრუირებას უკვე ერთად მოვახერხებთ, ანუ ჩვენ გადმოგცემთ ამ ესტაფეტას და მერე მიხედეთ ამ ხომ, ამიტომ საქართველო არის უკვდავი და მარადიული და კიდე ერთი რამე, აი ბატონი ზაქარია შეეხო წყლის რესურსები, მარაგები. მე მთელი ეს ჩემი 40 წლიანი პრაქტიკის მანძილზე მქონდა უზარმაზარი გონის ადამიანებთან, ნოვატორებთან, გამომგონებლებთან, მეცნიერებთან და მკვლევარებთან და სხვებთან ურთიერთობა, ამითი ძალიან ბედნიერად ვრაცხ თავს და მარტო ერთს გეტყვით, არა მხოლოდ წყალი და წყლის რესურსი გადაარჩენს აი ამ თქვენთვის და ჩვენთვის, ასე ვთქვათ, ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანას და მართლაც რო ასეა, ამას თავისი დადასტურებები აქვს და აი ახლა ნახავთ ჩვენ თქვენ ტელეკომპანია პეკატივზე რომ გავა ის გადაცემა, ვთქვათ, თუნდაც ბატონ გელახუციშვილთან, რომელიც ჯერ არ გასულა და ჩავწერეთ ჩვენ იმ შესაძლებლობებზე, რასაც აქაური სიტუაცია გაძლევთ. აი მაგალითად, მარტო წყალი კი არა. მენდელეევის პერიოდულ სისტემაში, ასე ვთქვათ, რუკაზე არ არის ელემენტი, რომელიც საქართველოში არ მოიპოვება. თან მოიპოვება იმ რაოდენობით, რომელიც საკმარისზე მეტად არის ბატონო დემო. და ამავე დროს მე აქცეთ ყურადღება რას გეტყვით ახალგაზრდებო? ოქრო, რომელიც ძალიან დაფასდა ამ ქვეყანაში რაღაცა, ჩვენ ვის მივყიდეთ? ჩვენ კი არა. ვის მიყიდა იმ ხელისუფლებებმა, ვინც გაყიდეს ეს? რუსებს და რომლებიც დღეს ახლა რუსეთუმებს უძახიან ვიღაცებს, ესე არ არის? მაგრამ სიტყვაზე ვამბობ. აი, ზაქარია ბატონი დამეთანხმება, ხო გახსოვთ თქვენ, მე მყავდა 102 წლის, 103 წლის ელენე აბაშიძე, ქალბატონი ელენე, ჩემი დიდი თაყვანი მას, უდიდესი გეოლოგი, პროფესორი, რომელმაც სასწაული რაღაცები გააკეთა და მერე გადაცემის მერე მითხრა. აი ეს ნამახვანის იმას რო აპირებდნენ, ხო? იქ ნამახვანზე კი არ იყო საუბარი, იქ იყო იმ ელემენტებზე საუბარი, რომლის არსებობა მხოლოდ ერთეულებმა და შეიძლება ითქვას განდობილმა გეოლოგებმა იციან. საყდრისი, საიდანაც ოქროს ეზიდებიან, ძვირფასო ახალგაზრდებო. იმის იქით, იქ არის რაღაცა ტერიტორიები, მე ვიცი ადამიანი, ცოცხალი ეს პროფესორი, არ დავასახელებ მის გვარ სახელს, 9 წელი იკვლევდა ამ ყველაფერს და არ დაესიზმრება მსოფლიოს ის განძი, რაც იქ არსებობს ოქროს იქით. მაგრამ ოქრო ხო გავყიდეთ. რა, მიწაში ოქრო გვქონდა და მისი მოძიება არ შეგვეძლო? ცოტა იმისკენ წავიდეთ ეხლა ბატონ დემონს უნდა დასასრულისკენ. ასეთები ძალიან ბევრი გვაქვს. მოკლედ ცოტა. ანუ აი ერთ რამეს დავაზუსტებ მხოლოდ თქვენ ნუ გეშინიათ, ჩვენ მდიდარი ქვეყანაა. ახალგაზრდებთან მიმართებაში, ჩვენ როდესაც ახალგაზრდებს მიმართავთ, თქვენ ერთმანეთის მიმართ სოლიდარობა გამოიჩინეთ, ეს ქვეყანა თქვენია, მაგრამ კარგად იცოდეთ, ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ თქვენ წინა ხაზზე ჩაგაყენოთ. არც ერთ ვარიანტი. ეს არასდროს არ მოხდება. ჩვენ დავდგებით. ჩვენ თვითონ ვიქნებით. ამას თაღლითი პოლიტიკოსები აკეთებენ დღეს. ზუსტად დღევანდელი თაღლითები. ზუსტად დღევანდელი თაღლითები. თვითონ გადავიტანთ ყველაფერს, რისიც გადასატანია და ამის შემდეგ თქვენ ჩვენ შემდეგ მიიღებთ იმ ქვეყანას, რომელსაც თქვენ თვითონ მოუგებთ. ამიტომ კარგად დაიხსოვნეთ, ეს ქვეყანა არის თქვენი. თქვენი ყველაზე დიდი უპირატესობა მსოფლიოში არის ის, რომ დღეს თქვენ ქართველები ხართ და ამ საოცარი კულტურის წიაღში აღიზარდეთ. დანარჩენი უკვე ჩვენ უნდა გავაკეთოთ და თქვენ ეს ქვეყანა შემდეგ გააგრძელოთ. მე ყველას გისურვებთ წარმატებას. აი ვინც ეხლა უსმენს ხო აი ამ ჩვენს პირდაპირ ეთერს, მე მოუწოდებდი მათ, რომ ეხლა ჩვენი ძალა ერთობაშია, ხალხის, საზოგადოების, ყველამ გააზიაროს და ყველას ხო რომ დაგვიკავშირდნენ ახალგაზრდებიც, ეს იგივე ახალი ეროვნულ-განმათავისუფლებელი, იგივე ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობა, ეს გაერთიანება. სხვა არაფერი არა. ახალი ტიპის, იმიტომ რომ ახალი ტიპის, კი. სხვანაირი მსოფლიო სხვა მეთოდებით უნდა მივუდგეთ. სხვანაირი მსოფლიო გვაქვს დღეს. იმიტომ ჩვენს წინააღმდეგაც სხვა მეთოდებით იდგნენ. ამიტომ ჩათვალეთ, რომ ეს იგივე ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობა და ამაზე ძვირფასი და წმინდა არაფერი არ არის. მე ყველას, აი მეცნიერი იქნება, ახალგაზრდა იქნება, ყველა შემოუერთდეს, დაგვიკავშირდნენ ყველა მამულისთვის ეს კარები ღიაა და ძალა ერთობაშია და ჩვენ უკვე აი ამ ერთიანი ძალით მართლაც სამშობლოს ნათელ მომავალს მოიტანს ეს ერთიანი ძალა მერე. კი ბატონო. რავი, თუ სათქმელი გაქვთ და დავასრულოთ. მადლობა ყველას. ძვირფასებო და მოსმინებისთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამისთვის მადლობას არ უნდა გიხდიდეთ. მე ვიქით, იმიტომ რომ მადლობა უნდა თქვა მაშინ, როდესაც ისეთს ლაპარაკობ, რომელიც ხან არის მოსასმენი და ან არა. ეს თქვენი ბრძოლა. თქვენი ბრძოლა და ჩვენ უბრალოდ ამ ბრძოლის საწყის ეტაპზე თქვენ ყველა შეკრება გვინდა. ჩვენ უნდა იბრძოლოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ წინ წაგიძღვრებით, ჯერ ვიმეორებ, ახალგაზრდის წინა ხაზზე გაშვება არ არის სწორი, იმიტომ რომ ბუნების წესია ესეთი. ბუნებრივია. მამა უნდა ეწირებოდეს შვილის მომავალს. კი ბატონო. ესე. კარგი.